მოგესალმებით, განვაგრძობთ მაუწყებლობას პირდაპირ ეთერში შემოგერთად გადაცემა სტუდია ნომერი 8, რომელსაც პარასკევობით მე ჟურნალისტი ლიზა კვეცელობა ვუძღვები. ჩვენ ამ გადაცემაში აქტუალურ და მნიშვნელოვან საკითხებზე ვისაუბრებთ, პოლიტიკურ თემებს გავაანალიზებთ და დავით ლორთქიფანიძე, ქართული ოცნების ერთ-ერთი დამფუძნებელი და მერვე მოწვევის პარლამენტის წევრი გსტუმრობს. მოგესალმებით, ბატონ დავით და მადლობა იმისთვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირიქში მოგცემთ დროს, რომ მიესალმოთ მაყურებელს და შემდეგ კითხვას დაგისვათ. მოგესალმებით, ქრისტე აღდგა მივესალმები სრულიად სამართლებელს, ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს მსმენელს, ტელემაყურებელს კი ბატონო. და წარმატებები უსურვო ჩვენს ქვეყანას. პირველ რიგში მოდით დღეს დილით გავიგეთ იმის თაობაზე, რომ ირაკლი ღარიბაშვილმა ქართული ოცნება დატოვა და ზოგადად პოლიტიკიდან წავიდა. როგორ შეაფასებთ მის ამ გადაწყვეტილებას, რატომ ახლა, იმიტომ რომ ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში რაღაცნაირად მედიაში ვრცელდებოდა ძალიან ხშირად ამის თაობაზე ინფორმაცია, რომ თითქოს ღარიბაშვილსა და ქართული ოცნების სხვა წევრებს შორის დაპირისპირება იყო, რომ ის ადრეც აპირებდა ქართული ოცნების დატოვებას და ძალიან ბევრი ჭორი მოვისმინეთ ირაკლი ღარიბაშვილთან დაკავშირებით და დღეს გავიგეთ იმის თაობაზე, რომ მან დატოვა პირველში მის პოლიტიკურ ბექგრაუნდს როგორ შეაფასებთ, როგორ იყო მისი პოლიტიკაში ყოფნის პერიოდი, როგორც ვთქვათ, თავმჯდომარე და ასე შემდეგ, როგორ უყურებთ მის ამ გადაწყვეტილებას. მადლობა შეკითხვისათვის. შეფასებით ნაწილიდან დავიწყებ. სიმართლე გითხრა, ჩვენ ადამიანები, რომლებიც 2012 წლიდან და ცოტა 2011 წლიდან რომლებიც როდესაც ბატონ ბიძინამ გააკეთა განცხადება ოქტომბრის თვეში პოლიტიკაში შემოსვლასთან დაკავშირებით, ადამიანები, ვისაც ასე ვთქვათ, ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა ამ პოლიტიკურ გუნდის მაშინდელ და დღევანდელ წარმომადგენლებთან შორის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, იყო ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც მაშინ იყო ერთ-ერთი ძალიან ძლიერი სერიოზული საყრდენი ფიგურა და მასთან მიდიოდა კონსულტაციები, მასთან ვიკრიბებოდით, მასთან იყო შეხვედრები და მე მგონია, რომ ირაკლიმ თელ თავისი აი ამ წლების განმავლობაში და ქართულ პოლიტიკაში საქმიანობის, ასე ვთქვათ, პირობებში დადებითი როლი შეასრულა. ანუ არ მიყვარს მე ფამილიარობა და არც ის მიყვარს, რომ რაღაცა ადამიანზე ის არ ვთქვა, ის ვთქვა უფრო სწორად, რაც არ ეკუთვნის და ირაკლის ნამდვილად ეკუთვნის ძალიან პრინციპულ მომენტებში. ის გახსოვთ, პირველ რიგში თავიდან იყო შინაგან საქმეთა მინისტრი და შემდგომ იყო პრემიერ-მინისტრი. მის დროს ძალიან სერიოზული ნაბიჯები გადაიდგა იგივე ასოცირების ხელშეკრულებასთან, შემდგომ უვიზო მიმოსვლა ევროპასთან, შემდგომ ის წავიდა პოლიტიკიდან ისევ შემოbrunდა, ასე ვთქვათ, და ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, გამოწვევა, რომელიც მსოფლიოს და საქართველოს ჰქონდა COVID პანდემიასთან მოგეხსენებათ, როდესაც გახარია მოულოდნელად გაქრა პოლიტიკური არენიდან, ირაკლიმ, ასე ვთქვათ, სერიოზულად აიღო თავის თავზე პასუხისმგებლობა და კარგად გაუძღო, თუ შეიძლება ითქვას, ბიუჯეტთან, ასე ვთქვათ, შემოსავლების ნაწილის კუთხით ზრდის ბიუჯეტი თითქმის 3-ჯერ გაიზარდა ბოლო, ასე ვთქვათ, წლების განმავლობაში, თლიაში და პროდუქტი 90 მილიარდის ფარგლებში. ეს ამ ყველაფერში ირაკლის როლი და წვლილი არის მხოლოდ პოზიტიური. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, ბოლო დროს გავრცელებული ჭორებს, ახლა ჩვენ ისეთი ქვეყანა ვართ, ხო? აქ ჭორები, ასე ვთქვათ, სიმართლეთა დიდხანს არ მუშაობს რა, იმიტომ რომ ჭორი უმეტეს შემთხვევაში, ასე ვთქვათ, მართლდება, ხო? იყო საუბრები, რომ რაღაცა ირაკლი აპირებდა წასვლას, რაღაცა, დღეს გააკეთა ამ განცხადება და მე ვფიქრობ, რომ ის განცხადება, რომელიც მან გააკეთა დღეს, მან თქვა, რომ ის გადის პოლიტიკიდან რა. მე მგონი წასვლა არ უთქვია. სიმართლე გითხრა, ერთხელ მოусმინე, ახლა მეტი დრო არ მქონდა ფიზიკურად, ასე ვთქვათ, რომ მესმინდა, მაგრამ არ გამორიცხავს, რომ მე არ გამორიცხავ. იცით რა, ქართულ პოლიტიკაში ზოგადად არის არასოდეს თქვა, არასოდეს. ამიტომ ირაკლი ახალგაზრდა კაცი არის, ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდი გამოცდილებით, მას ძალიან ბევრი მხარდამჭერი ყავს თავისი, ასე ვთქვათ, პერსონიდან გამომდინარე, ქართული, ასე ვთქვათ, ეროვნული ცნობიერების, ქართული ტრადიციების, იდენტობის, ქართულ ოჯახთან მიმართებაში მისი ინიციატივით მოგეხსენებათ კონსტიტუციაში იქნა შეტანილი
დაცვლილება, ასე ვთქვათ, და ბევრი თემებია, რომელიც ფიქრობ, რომ ირაკლი ღარიბაშვილს აძლევს, ასე ვთქვათ, იმის უფლებას, რომ ის ყოველთვის იყოს, ასე ვთქვათ, იმისათვის მზად, რომ ქართულ პოლიტიკაში დაბრუნდეს. ამიტომ არ ვიცი ხა ეს დღევანდელი გადაწყვეტილება მან თქვა, რომ მე მგონი თუ არ ვწდები ბატონი ბიძინა და პრემიერ-მინისტრი დაასახელა. ხო ვისთანაც გაიარა კონსულტაცია, სხვებმა მოულოდნელად გაიგეს, რომ ნამდვილად ყველამ მოულოდნელად გავიგეთ ეს და დანარჩენი გამოჩნდება შემდგომ. ეხლა ინსინუაციები იმასთან დაკავშირებით, რომ ვიღაცა მინისტრი იყო ერთი, რომელიც იყო ირაკლის, ასე ვთქვათ, გუნდის წევრი, საყრდენი და გუში რომ გაანთავისუფლეს ამის გამო ის ბოლო და ხო, კი ბატონო. ხო, ეს არის აბსოლუტურად ეხლა სიმართლე გითხრათ თითიდან გამოწვეული და მე მგონია რომ ამას საფუძველი არ აქვს. მარადიული მათ შორის არც მინისტრის ადგილი არ არის ირაკლი ფიქრობ რომ ნორმალურად უხელმძღვანელა ასე ვთქვათ მინისტრ ქარსელაძეს გულისხმობს სამინისტროს ეხლა ახალგაზრდა კაცი არის რომელიც ჩაუდგა სამინისტროს და ფიქრობ რომ ისიც ასე ვთქვათ როდესაც კარგი საფუძველი დაგვხვდება სამინისტროში ხო იქ საქმის გაგრძელება მე მგონია არ არის რთული და ამიტომ ეხლა პოლიტიკური ინსინუაციებით დავკავდებით რა კი ბატონო მოდით მაშინ იმ პროცესებს დავუბრუნდეთ რაც ჩვენს ქვეყანაში ბოლო დროს ვითარდება 2024 წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ვიცით რა მდგომარეობა აქვს ქვეყანაში არჩევნებს არ აღიარებს ის ოპოზიციური პარტია რომელიც პარტიები რომლებმაც გადალახეს საარჩევნო ბარიერი და წესით პარლამენტში უნდა იყვნენ ერთპარტიული ქართული ოცნებისგან დაპაკომპლექტებული პარლამენტი ყავს ამ ეტაპზე ხედავთ რომ რაღაცნაირად აი ამ ქუჩის პროტესტი პარტიული არ არის მრავალპარტიული უბრალოდ არ შედიან პარლამენტში და ხო ამიტომ ერთი პარტია ერთი პარტია არის ეს არის ნაციონალური მოძრაობა და მისგან განაყოფებს ამბობენ, მაგრამ მე ვიტყოდი გაუყოფელი მასთან დაკავშირებული პოლიტიკური ეგრეთ წოდებული ძალები ბჭყალებში, იმიტომ რომ პოლიტიკასთან მათ არაფერი საერთო არ აქვთ და არის ერთი პოლიტიკური ძალა კიდე, ასე ვთქვათ, ზუსტი სახელი გახარიას პოლიტიკური ძალა, რომელიც ასე ვთქვათ, არც სიები ჩაუხსნიათ, ასე ვთქვათ, არც მანდატებზე უთქვიათ ვარი, საგამოძიებო კომისიის მუშაობაშიც მიიღო მონაწილეობა და ახლა სხვა და ვიცით რომ ადგილობრივი თვითმმართველობის საქმეში რა არის ახლა რა არის პოლიტიკოსობა და რა არის ასე ვთქვათ პარლამენტის რეგლამენტის აღიარება და კანონის ასე ვთქვათ აღიარება, როდესაც მონაწილეობას ღებულობ არც არ ამბობ მანდატებზე, ასე ვთქვათ არხსნის სიებს და მონაწილეობ საგამოძიებო კომისიის მუშაობაში, ხო? გამოდის ახლა ორპარტიული არის რა, ამიტომ კიდევ ლაპარაკობ, პარლამენტი არის მრავალპარტიული, უბრალოდ მათ არ უნდათ რომ ამ პარლამენტში მოხდნენ და მე მგონია დავალებას ასრულებენ და თვითონ აირივნენ მე მგონი დავალების მიცემები და აქ კიდე დავალების შემსრულებლები აი ამ ასე ვთქვათ ნარატივში რასაც ქვია პარლამენტის ასე ვთქვათ, იმიტომ რომ რადიკალურად სწრაფად იცვლება მოვლენები, ახლა დომინანტი მსოფლიო პოლიტიკაში მოიხსენებათ არის ამერიკის შეერთებული შტატები და ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაცია და მისი ასე ვთქვათ ლიდერი პრეზიდენტი ტრამპი საკმაოდ არაორდინალურ ასე ვთქვათ განცხადებებს აკეთებენ. აი თუნდაც ბოლო განცხადება, ხო? გამჭირვალობასთან დაკავშირებით პირდაპირ დაავალა განათლების მდივანს, რომ უნივერსიტეტები, ინსტიტუტები, ასე ვთქვათ, მათი დაფინანსების წყარო, უცხოური წყარო უნდა იყოს გამჭირვალე. სასურველია რომ იყოს გამჭირვალე. ეხლა ვერ გავიგენ, ამერიკაში თუ უნდა იყოს გამჭირვალე, საქართველოში რატომ არ უნდა იყოს გამჭირვალე? მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც არავის არაფერს არ უგზავნებს. მოიტანონ, მოიზიდონ ინვესტიცია დავარქვათ, თუ რა ვიცი, ფინანსები, მაგრამ ვიცოდეთ რაში და ვისგან არის, რა დავალების შემსრულებელია. ხომ არ არის ის დავალება, რომ უნივერსიტეტში სტუდენტმა არიაროს და საღამოს 6 საათის შემდეგ რუსაველი გადაკეტოს 50-მა, ასე ვთქვათ, თუ 100-მა, თუ გინდა 200-მა სტუდენტმა და ასე ვთქვათ, ამით რაღაცა დესტაბილიზაციის ფონი შექმნან სახელმწიფოში, ხო? რაც მე ვფიქრობ, რომ
არ არის რა თქმა უნდა კარგი რა, მე არ მომწონს ეს ასეთი რაღაცა ხდება და უფრო მეცაც გეტყვის, არ მომერიდება რა, ახლა მე ხელისუფლების ასე ვთქვათ პირველივე დღეებიდან ერთ-ერთი დამფუძნებელი ვარ ამ პოლიტიკური ძალის და ძალიან ღია ურთიერთობა მაქვს ჩვენს ამომრჩეველთან საზოგადოებასთან და ცხოვრობით როგორც ცხოვრობდი 2012 წლამდე, ხო, რაღაც ურთიერთობები მაქვს, შეხება მაქვს, არასოდეს არ დავმოვალ ვარ, არ მოვიდებ პასუხისმგებლობას და პირდაპირ საყვედურობენ, აი ქუჩაში ვერ გამოსულ ვარ, მაჩერებენ და მეუბნებიან რა, რომ ბოლოს და ბოლოს ახლა როდის უნდა დასრულდეს ეს ასე ვთქვათ რამოდენიმე ათეული თუ ასეული ადამიანების ახირება, რომ სოფლიოს ბატონ დავით, თქვენ როგორ წარმოგიდგენთ აი ამ პროცესის დასრულება, იმიტომ რომ ხედავთ რომ ამ არჩევნების შემდეგ ადამიანები ცოტა თუ ბევრი გამოდიან პერმანენტულად ქუჩაში და მუდმივად აპროტესტებენ გაყალბებულ არჩევნებს მათი შეფასებით, ბუნებრივია მე ამ შეფასებით ნაწილში არ შევა. თუმცა მათ აქვთ კი ბატონო მოთხოვნა რომ დაკავებულები გათავისუფლდნენ და ასევე მათი მოთხოვნაა რომ ხელახალი არჩევნები ჩაინიშნეს. აი ამ პროცესში სახელმწიფოს როლი როგორი უნდა იყოს, იმიტომ რომ თუ კი ერთი ადამიანი მაინც არის უკმაყოფილო, მაინც არის განწყობაზე რომ რაღაც გააპროტესტოს, უნდა კონდეს თუ არა სახელმწიფოს მასთან რაღაც სახის მოლაპარაკების სურვილი და რაზე შეიძლება მოხდეს ეს მოლაპარაკება. სრულად გეთანხმებით. ერთი ადამიანის პროტესტიც კი სახელმწიფოსთვის უნდა იყოს, რა თქმა უნდა. აი მაგალითად მარტვილში იყო ქალბატონი, არ ვიცი ახლა ინფორმაცია არ მიმიღია მარტვილიდან, სიმართლე გითხრა, არ მქონია კომუნიკაცია ბოლო კვირეების განმავლობაში, მაგრამ სოციალურ ქსელებში იწერებოდა ერთი ქალბატონი იყო, რომელიც თვეების განმავლობაში მარტვილის მერიის წინ, ასე ვთქვათ, ამ აქციას უერთდებოდა მარტვილიდან, ხო? ისიც გასათვალისწინებელია, რაზეა საუბარი, მაგრამ სახელმწიფოს ვალდებულება არის, რომ ის რისთვისაც აგირჩია შენმა ამორჩეველმა მოგიყვანა ხელისუფლებაში დაგაკისრა პასუხისმგებლობა განახორციელო, ანუ ადამიანებს მისცე მშვიდად ცხოვრების საშუალება, ბიუჯეტი შესრულდეს, სოციალური ასე ვთქვათ ვალდებულებები იყოს დაფინანსებული, ამ შემთხვევაში პენსიებია, ხელფასებია, ჯანდაცვის სისტემა მუშაობდეს გამართულად, აი თუნდაც ის რომ ბოლო წლების განმავლობაში თქვენ წარმოიდგინეთ 13 მილიონი, დაუკვირდით რა 13 მილიონის შემთხვევა დაფინანსდა ჯანთაზვის სექტორიდან, რომელიც 3 მილიონზე მეტ ადამიანს შეეხო და ამაში სახელმწიფომ გადაიხადა დაახლოებით 8 მილიარდ ნახევარი ლარი. ხო, ეს პატარა ციფრი ხო არ არის. ახლა საზოგადოებას გონია რომ რუსთაველიზე რო ადამიანები რაღაცას აპროტესტებენ, ქვეყანა არის ჩამოშლილი და ეგრე არ არის რა, იმიტომ რომ ხო 13 მილიონი ხო რამხელა ის არის, რა ქვია, ციფრია. ხო 13 მილიონის შემთხვევა, ანუ 13 მილიონი ნოზოლოგია რაღაც დაავადებაზე 3 მილიონზე მეტმა ადამიანმა ოჯახმა მიმართა ჯანდაცვის სამინისტროს და 8 მილიარდზე მეტი თანხი დაუფინანსეს, ხო? ანუ სისტემა მუშაობს, სახელმწიფო ასე ვთქვათ გამართულად ფუნქციონირებს, მაგრამ ამ ადამიანებთან საუბარი არის აუცილებელი, მაგრამ ამ ადამიანებს საუბარი არ უნდათ. შეხედეთ, პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, ნებისმიერ ფორმატში მზადა ვარ თქვენთან სასაუბროდ. ამას უკეთებენ იგნორირებას. ბოლოს და ბოლოს თვითონ იყენებენ თავს იმ მდგომარეობაში, მათ ჰქონდეთ დიალოგი მხოლოდ და მხოლოდ პოლიციასთან. იმიტომ რომ პოლიცია არის პასუხისმგებელი ასე ვთქვათ, წესრიგზე, საზოგადოების წესრიგზე და რიგ შემთხვევაში კიდე ამ პოლიციელებთან მიმართებაში როგორ იქცევიან და ზღვარს გადადიან, ხო? ფაქტია. მე ასე ვთქვათ, ადამიანების რიცხვს მივეკუთვნები წინა საუკუნის 80-იან წლებიდან, რასაც ქვია, არც ერთი მიტინგი არ გამოგვიტოვებია და რა ვიცი, რუსთაველი იყო თუ რეგიონებში გასვლა, თითქმის ყველაფერში მონაწილეობა ღებულობდი, რა ვიცი. მე არ მახსოვს ჩვენ არც მინები დაგვიმტრევია, არც პოლიციელების თვის მაბადი გვიგინებია და ახლა ხელით შეხებაზე და თვალების ასე ვთქვათ ათხარდა ჩვენ ვიცით ეს ადამიანები აღნიშნოთ მაინც რას აპროტესტებენ და რა უნდათ ამ ადამიანებს უნდათ ის რომ ჩვენი ქვეყანა გარკვეული იყოს, ჩამოყალიბებული იყოს და დარწმუნებული იყოს იმაში რომ რეალურად ევროპისკენ მიდის და ევროკავშირში გაწევრიანების გზას ადგას. აი ამ მოტივით ხომ დაიწყო ეს აი შეხედეთ კონსტიტუციაში წერია. ვერ დაგეთანხმებით. კონსტიტუცია ქართულმა ოცნებამ თავად დაარღვია მაშინ, როდესაც
აი რაღაცნაირად აი შეჩერების პირველი განცხადება გააკეთა და მას მოყვა შემდეგ ეს შემდეგი ნაბიჯები, ხომ? აი სად მივდივარ? თუნდაც გუშინდელი განცხადება, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ მამუკა მდინარაძის მხრიდან. ეხა შეიძლება უხერხულია ასეთი შეკითხვის დასმა, მაგრამ მე ძალიან საფრთხის შემცველი მეჩვენება მის მიერ გაკეთებული ეს განცხადება, რომ სუვერენიტეტს კიდევ უფრო მეტად გაიმყარებს ჩვენი ქვეყანა, თუ კი ვიზა ლიბერალიზაცია შეუჩერდება და ამასაც გადალახავს ქართველი ხალხი. პირდაპირ მინდა წაგიკითხოთ, ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმებას არ ველოდები, ესეც ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმებაც თუ გადაიტანა ქართულმა სახელმწიფომ, ნიშნავს, რომ ჩვენ უფრო მეტად სუვერენიტეტი ბოლომდე განვამტკიცეთ. ანუ ეს რა მოქმედება არის, რა შეფასებაა, ესე იგი რაღაცნაირად თუ კი ასეთი ცუდი რამე მოხდა, ეს უნდა მოვნათოთ, რომ თითქოს კარგია, იმიტომ რომ პარლამენტარი მაინც ადგება და წავა რომელიღაც ქვეყანაში, ხო? მას ამის შესაძლებლობა, მანდატი, უფლებამოსილება, პრივილეგია აქვს და ქართულ საზოგადოებას აი ამ უფლებას თუ ჩამოართმევენ, ეს რატომ უნდა მივიჩნიოთ ისე, რომ სუვერენიტეტი თითქოს განამყარა ჩვენმა ქვეყანამ. პარლამენტარების ასე ვთქვათ, პრივილეგიებში ფინანსური ის რო დაასახელეთ, იმიტომ რომ ყველა პარლამენტარი ნამდვილად არ არის ფინანსურად ისე უზრუნველყოფილი საქართველოსთან წავიდეს სადღაც არხეინად იცხოვროს რა. ეს მინდა რომ ძალიან ეჭვმეპარება, იმიტომ რომ ეხლა ძალიან არ აქვს როგორც პენსიონერს, იმიტომ რომ პენსიონერს 350-14,000 გაუხდა უკვე პარლამენტარს, ამიტომ ძალიან მარტივად შეუძლია გადალახოს. მაგრამ ის რომ უზრუნველყოფილად სადღაც ევროპაში თუ ამერიკაში იცხოვრობს თელი დარჩენილი ცხოვრება, ეს არ არის ასე ვთქვათ ამისი გარანტია. დარჩენილი ცხოვრებას არ გულისხმობ, მაგალითად ეს ჩემთვის ძალიან დიდი პრივილეგია რომ გადავკვეთო საზღვარგარეთ გულისხმობთ კი ბატონო, მაგაში გეთანხმებით ვიზიტის შემთხვევაში, მაგრამ გართულდება მოქალაქისთვის. ხო, მაგრამ შეხედეთ ჯერ ერთი ვიზა ლიბერალიზაციის ასე ვთქვათ შეჩერებას აქვს ძალიან რთული მექანიზმი. კი ბატონო. ძალიან რთული მექანიზმი აქვს. კონსენსუსი უნდა იყოს, ასე ვთქვათ, სახელმწიფო და მეთაურებს შორის და არა, ასე ვთქვათ, ევროპარლამენტარებს შორის, იმიტომ რომ ევროპარლამენტში მოგეხსენებათ, უმრავლესობას წარმოადგენს ეგრეთ წოდებული ნაციონალური მოძრაობა ბრჭყალებში, ანუ სახალხო პარტია, მათი მამა თუ დედა პარტია, რა ვიცი რა ქვია, მაგას მნიშვნელობა არ აქვს და მათი მიღებული რეზოლუციები ნახეთ ჩვენ ხო, რა ვიცი, არა ერთი, არა ორი, არა 10, რომელშიც ბოლო-ბოლო იქამდე მივიდნენ რომ მოითხოვეს მიხეილ სააკაშვილიმ უნდა გაანთავისუფლოთ. ამიტომ ფასი არ აქვს. ამ შემთხვევაში დავიყვანდი, იმიტომ რომ აქ საუბარია ვიზა ლიბერალიზაციაზე, რომელიც ყველა ადამიანს შეეხება. მე ვლაპარაკობ ვიზა ლიბერალიზაცია. იმ თემას შევეხე, რომ ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმება არის ძალიან რთული მექანიზმი. ეხლა სამწუხაროა რომ მიდის საუბარი ამის გადახედვის. სამწუხაროა ზუსტად მაგას ვთქვა. სამწუხაროა ის რომ აი ჩვენი ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული რაღაცა გულზე არა პარტნიორებს არა აქაურ პოლიტიკოსებს რა ეგრეთ წოდებული აი გულზე რო ხელს რომ იბრაგუნებენ და საქართველოს ვითომ განსაკუთრებით რო უყვართ და თითზე ჩამოსათვლელი თუ აქვთ რამე სიკეთე გაკეთებული რა ვიცი ალბათ ოჯახების თუ რა საქართველოს ის რო არა აქვთ ამაში ხრბათა ვარ დარწმუნებული ეს ადამიანები დღენია და ყოველდღიურად ყოველ კვარტალურად ყოველ დეკადურად ცდილობენ იმას რომ ასე ვთქვათ ევრო სტრუქტურებში აღენებენ საკითხს, რომ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი გაუქმდეს. ანუ რეალურად ისინი, ასე ვთქვათ, კაცმა ცხენს ვერ მოერია და უნაგირი დაამტვრეო. დაახლოებით ესე გამოდის რა. ანუ უნდათ რომ პრობლემა შეუქმნან ხელისუფლებას და ამ დროს ეჯაჯგურებიან ქართველ ხალხს. ხო ხვდებით ახლა ვიზა ლიბერალიზაცია თუ შეუჩერდება თელ ქვეყანას. ხო, ყველას დააზიანებს, მაგრამ შეხედეთ ბოროტების ასე ვთქვათ ხარისხი ნახეთ რა. ნუ ხო ბოროტების ხარისხი ბატონ დავით, იმიტომ რომ რასაც ახლა საგამოძიებო კომისია არის, თქვენი აზრი კონდეს, მე ჩემი აზრი. მე მაგალითად თქვენ გიკვირთ ბოროტების ხარისხი ნაციონალური მოძრაობისგან? არ მიკვირს არა, ამიტომ არ მიკვირს მე. ამიტომ არც მიკვირს და ამიტომაც არ უჭერს ქართული ხალხი ხმას და მხარს და ვერც ვერასოდეს ვერ დაბრუნებიან ხელისუფლებაში, მაგრამ აი ასე გაცხადებულად ხო რა ვიცი რა ქვეყნის მტრობა ნაბიჯები რა უნდა იყოს რომ ეს ყველაფერი არ მოხდეს, იმიტომ რომ ჩვენ მუდმივად გვისაუბრეთ, პირველად არ ვსაუბრობთ, ჩვენ ვსაუბრობდით იმაზე რომ სუსტი იყო ამ წლების განმავლობაში ქართული ოცნების ის საერთაშორისო ურთიერთობები პარტნიორებთან თუნდაც ევროპარლამენტარებთან კონკრეტული ქვეყნის პირველ პირებთან უბრალოდ პირდაპირ შემხებლობა რაც აქვს პოლიტიკურ სპექტრს ეს არის ევროპარლამენტი და აი ამ ევროპარლამენტში მართველი არის
ოპოზიციურად განწყობილი ნაციონალების დედაპარტია, სახალხო პარტია. მათთან ძნელია, ხო ეს რა, კუბილიუსები. ძნელია, მაგრამ ბატონ დავით 12 და 13 წელი რო გადის, ხომ უნდა გქონდეს უკვე მდგომარეობა მოწესრიგებული რა. ხო, მესმის, მაგრამ სახელმწიფოს ხელისუფლების მთავარი ამოცანაა პირველ რიგში შიგნით ქვეყანაში ისე მართოს პროცესები, რომ მისი ქვეყნის მოსახლეობა და ამომრჩეველი იყოს მისი, ასე ვთქვათ, მხარდაჭერი და მხარდამჭერებმა ასე ვთქვათ, თავი არ იგრძნონ შეურაცხყოფილად მის მიერ მხარდაჭერილი პოლიტიკური ძალის დაუკმაყოფილოს ის ყველა მოთხოვნა, რომელიც გააჩნიათ და ეს არის ქართველი ხალხის მოთხოვნა, რომ დიპლომატიური არხებით მუშაობა სულ სხვა არის და ასე ღიად როგორც ისინი, ასე ვთქვათ, მუშაობენ, რაც მიუღებელია ჩემთვის ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ სპექტრს გულისხმობ, ამიტომ სახელმწიფოს აქვს თავისი ვალდებულება იგივე დიპლომატიური არხებით საგარეო საქმეთა სამინისტრო იქნება ეს თუ ასე ვთქვათ პრეზიდენტის პოზიციიდან იქნება პარლამენტიდან იქნება სათანადო ასე ვთქვათ კომიტეტების საშუალებით იქნება ამ ევროპულ სტრუქტურებთან ეს მუშაობა რა თქმა უნდა მიმდინარეობს და მე ვფიქრობ რომ ჩვენ არ გვემუქრება იმის საშიშროება რომ ვიზა ლიბერალიზაციას ასე ვთქვათ გააუქმებენ და ეხლა თუმცა ჩვენ გვესმის ამის თაობაზე რომ ერთადერთი არის ეს რაც დარჩათ ახლა ინსტრუმენტი ვთქვათ ევროპარლამენტი იქნება ეს თუ ის ქვეყნები რომლებიც აპროტესტებენ იმ ყველაფერს რაც საქართველოში ხდება და ისინი მიიჩნევენ რომ ყველა ნაბიჯი რაც ქართული ოცნების მხრიდან იქნება ეს არის რუსეთის საქმის კეთება და გამომდინარე აქედან არ გამორიცხავენ ღიად საუბრობენ ამაზე რომ შეჩერების გადაწყვეტილება შეიძლება იქნეს მიღებული და ეს უკვე თითოეულ ჩვენს მოქალაქეს შეაწუხებს დამერწმუნეთ ბატონ დავით როგორი სიტუაციაა რა რაღაცა დასკვნებიც უნდა გავაკეთოთ დასკვნების გაკეთებას არ ჭირდება რაღაცა საუკუნეები და რაღაცა 21 საუკუნეა პროცესები ასე ვთქვათ დიდი სისწრაფით ვითარდება და დასკვნები უნდა გავაკეთოთ დასკვნები არის ის რომ მაგალითად ჩვენ გვაკრიტიკებდნენ და მაბატია და ჩვენც ვაკრიტიკებდით ქართულ ოცნებას გულისხმობ არა ევროსტრუქტურები გვაკრიტიკებდნენ გვამონათებდნენ გავალებდნენ გვეუბნებოდნენ რომ და ვთქვათ მეორე ფრონტი გახსენით საქართველოში ხო ну ეს არ გააკეთა პირველ რიგში პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილის ერთ-ერთი ასე ვთქვათ კარგი მაშინ ის იყო პრემიერ-მინისტრი როდესაც მან ამაზე ასე ვთქვათ ის არ წავიდა ხო ეხლა ვიღაცას ეს გონია რომ ირაკლიმ გადაწყვეტა მარტო თუ არ გადაწყვეტა ეს არ არის მთავარია რომ პასუხისმგებელი იყო ის ადამიანი პრემიერ-მინისტრი და მან ეს გადაწყვეტილება მიიღო რომ ასე ვთქვათ ქვეყანა არ ჩართულიყო ასე ვთქვათ ამ ომაში ეხლა გამოხდა ხანი და დავინახეთ ხო სოფლიო დომინანტი ქვეყანა ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატები რა ჭალებში პრეტენზიას უყენებს ამერიკის პოზიციიდან გამომდინარე იგივე რუსეთს და იგივე უკრაინას ხო აი ახლა გზაში როცა მოვდიოდი და გზაში მოვისმინე რადიოთი ინფორმაცია იყო ვერ მოვიტყვილები ვინ გააკეთა განცხადება უკრაინის ერთ-ერთმა მაღალჩინოსანმა მომქმედმა აი ესე მოვისმინე თავი შეიძლება გადავრთეთ და მაშინ ცოტა მანამდე იყო ასე თქვა გვარი დასახელებული მომქმედი მაღალჩინოსანი უკრაინელი რომელმაც გააკეთა განცხადება რომ ჩვენ შეიძლება მართლა მოგვიწიოს დროებით ასე თქვა ამერიკის პოზიციის გაზიარება იქ ყირიმის დამოუკიდებლობის დროებით დათმობა იმიტომ რომ გასაგებია ამას უკრაინა არასოდეს არ შევეგუებითო მაგრამო შვიდობის დასამყარებლად ეს იქნება ალბათ დროებითი ისა ხედავთ ესე იგი სადამდე არის უკვე მისული პროცესი მთელი ამ ხნის განმავლობაში ხო 3 წელზე მეტია ასე ვთქვათ განადგურდა ინფრასტრუქტურა არ არის დასამალი რომ მთელი უკრაინის სასარგებლო წიაღისეულის 2/3-ს უკვე რუსეთი აკონტროლებს რა ეს არის კატასტროფა ახლა ევროპული სახელმწიფოსათვის როგორც უკრაინა არის და რაც თავარია უკრაინის მდგომარეობაზე ძალიან შემტკივა გული თუმცა ვიზა ლიბერალიზაციის თემაზე ვსაუბრობთ და რაღაცნაირად არა გავიგე ხო და ზუსტად ამ ვიზა ლიბერალიზაციასთან ჩვენთან აპატიედა აი მოჭიდავე და რქებით ასე ვთქვათ დამტაკებელი პოლიტიკური აქტორები არიან ის ადამიანები რომელმაც უკრაინა აი ამ მდგომარეობამდე მიიყვანეს გამიგეთ ახლა მე ნიშნის მოგებით გევლაპარაკებ
გული მტკივა და უკრაინელი ხალხი ძალიან მიყვარს და ძალიან ბევრი მეგობარი მყავს უკრაინაში. სულ პატარა ბიჭი რო ვიყავი, აი ახალგაზრდობაში რაღაც წინა საუკუნის 80-იან წლებში ორი უკრაინელი თამაშობდა საფეხბურთო გუნდში, ვანისულოს რაც მე ვთამაშობდი და იქედან მოყოლებული მაქვს ეს რაღაცა განსაკუთრებული კარგი დამოკიდებულება ამ უკრაინელი ერისადმი, მაგრამ დღეს რომ უყურებ რა დღეში არიან ეს ადამიანები, ხო? ნუ რა ვიცი, ალბათ მშვიდობა იქნება ნომერ პირველი ამოცანა მართლა რომ დამყარდეს და მე რაღაცა ცივილურად, რაღაცა პოლიტიკური რაღაცა ანაბანას გათვალისწინებით მივიდეთ იქამდე რომ მშვიდობა უნდა იყოს ეგრეთავარ და მშვიდობა უნდა იყოს ჩვენ ქვეყანაშიც რა. კი ბატონო, იმედია რომ მშვიდობა იქნება და იმედია რომ ვიზა ლიბერალიზაციას, რომელიც ძალიან დიდი მონაპოვარია ჩვენი ქვეყნისთვის, იმ დამოკიდებულების გამო და იმ მდგომარეობის გამო, რომელშიც აღმოჩნდით ბოლო დროს, რაღაცნაირად კონფრონტაციულ რეჟიმში ვართ პარტნიორებთან, ევროპარლამენტარებთან იქნება თუ ასე შემდეგ, სამწუხაროდ იმის გამო რომ ვერ გამოინახა საერთო ენა. კი ბატონო, ეს აუცილებლად უნდა მოგვარდეს და აი ამ ძალიან დიდი მონოპოლიის გარეშე არ უნდა დავჩეთ. უღრმესი მადლობა იმისთვის რომ მიიღეთ მონაწილეობა გადაცემაში. მაგას რომ ეს არ უნდა მოგვარდეს, მაშინ საქართველოს მტერი უნდა იყოს რა თქმა უნდა. ამისთვის როულად კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა საჭირო, იმიტომ თუ კი გაგვიუქმებენ და შეგვიჩერებენ, უკვე გვიან იქნება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ დავით ლორთქიფანიძე გსტუმრობდა, ქართული ოცნების ერთ-ერთი დაამფუძნებელი და მეორე მოწვევის პარლამენტის წევრი. არ გადართოთ, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით ღია. მადლობა.